კომპანია გეოგრაფიკმა ბათუმში კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ინვენტარიზაცია დაასრულა. დოკუმენტი აღწერს არსებული ძეგლების როგორც კონსტრუქციულ მდგომარეობას, ისე მის სამართლებრივ სტატუსს. შეფასებულია მხატვრული ღირებულებებიც. კომპანიამ ბრძანების მიხედვით 250, ხოლო ჯამში 277 შენობის მდგომარეობა აღწერა. გეოგრაფიკმა დამატებით 42 შენობაზე სტატუსის მინიჭების, 222 შენობაზე სტატუსის შენარჩუნების, ხოლო 13 ობიექტზე სტატუსის მოხსნის რეკომენდაცია გასცა. თუმცა დასკვნაში ასევე ნათქვამია, რომ 13 ძეგლს სტატუსი აქვს, თუმცა რეალურად უკვე აღარ არსებობს. შესწავლილი ძეგლებიდან მცირე რეაბილიტაციის საჭიროება 68 ძეგლისთვის დადგინდა. 14-ისთვის რეკონსტრუქცია, ადაპტაცია გადაწყდა. მხოლოდ 3 ძეგლი აღმოჩნდა იმდენად მძიმე მდგომარეობაში, რომ სპეციალისტებმა მისი კონსერვაციის საჭიროება დაასკვნეს. 179-ს კი რესტავრაცია, რეკონსტრუქციის რეკომენდაცია გასცეს. შედეგების პრეზენტაციას ხელოვანები და მესამე სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. თავიანთ შეფასებას ისინი დასკვნის შესწავლის შემდეგ გააკეთებენ. დოკუმენტს შემდგომი ნაბიჯების გადადგმამდე ეს საჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოც. გარკვეულ ნაწილზე ძეგლების სტატუსის მოხსნაზე რეკომენდაციები, სამჯერ მეტ შენობებზე არის მინიჭებაზე რეკომენდაციები. ჩვენ რა თქმა უნდა უნდა ჩავიხედოთ, დეტალურად გადავამუშავოთ ეს მასალა, რომელიც კომპანიამ წარმოგვიდგინა და საბოლოო გადაწყვეტილებები ამის შემდეგ მივიღოთ. ჯერჯერობით ახლა მიღება ჩაბარების ეტაპი დასრულებული არ არის. მე აი ამ კომისიის წევრი მეც არ მიღება ჩაბარების, დეტალურად შევისწავლით, გავეცნობით და აუცილებლად მომავალი წლის პოლიტიკის დაგეგმაში ამ მასალას დავეხოთ. ესენი არიან ის შენობები, რომელთაც აქვს რეკომენდაციის სტატუსის მოხსნაზე ან მინიჭებაზე, რომელთაც აქვთ გააჩნიათ გარკვეულ მხატვრულ არქიტექტურული მახასიათებლები. ისინი გარკვეულ დროს არიან შექმნილი, გამოხატავენ ქალაქისთვის დამახასიათებელ არქიტექტურულ სტილისტიკას, ან გააჩნიათ განსაკუთრებული მხატვრულ არქიტექტურული გეგმარებითი მდებარეობა და ურბანულ ქსოვილის ორგანულ ნაწილს ქმნიან. სწორედ აი ამის მიხედვით მოხდა ინდივიდუალურად თითოეული შენობის შეფასება. შეიძლება კონკრეტულ შენობას ჰქონდეს ძალიან კარგი დამახასიათებელი ქალაქგეგმარებითი მნიშვნელობა და ვთქვათ კუთხეზე იყოს, რომელიც აწესრიგებს კვარტალს და ასე შემდეგ განაშენიანებას განსაზღვრავს.